გიბრუნდებით დღის კოდის ეთერში. პირველ არხზე არის გადაცემა დღის კოდი. ჩვენ საუბრობთ ბატონ საშა რეხვიაშვილზე და ჩვენი სტუმარი გახლავთ მარინა კერესელიძე, კინომცოდნე. ქალბატონო მარინა, გოგის მოსაზრებაც მოვისმინეთ და მე მაინტერესებს აი საფეხური ახსენა და ერთადერთი მისი ფერადი ფილმია და თვითონ სხვათაშორის ართვლიდა ამ ფილმს მის, თუმცა ყველაზე პოპულარული ფილმია მე მგონი მისი. პოპულარული შეიძლება უფრო გასაგები ფართო მაყურებლისთვის. თუმცა თვითონ ესე ძალიან არ უყვარდა ეს ფილმი. არა, უყვარდა, მაგრამ ხო. ვერ ვიტყვი რომ არ უყვარდა. მისი არც ერთი ფილმი არ არის მაგებით პოპულარული. გაგრძელება იმ გზით, რასაც ანვითარებდა თავისი პირველი. კი, აი, საერთო ხედვიდან გადახვევას უწოდებ და რატომ უყვარდა ეს შავთეთრი? მისი თუ ვილაპარაკებ საშა რეხვიაშვილის სტილზე, ამ სტილის საფუძველი არის ფოტოგრაფიული გამოსახულება. ის რაც არის ძირი, ანუ სათავეებთან რაც მიგვაბრუნებს კინოს, ეს თხემით ტერფამდე კინემატოგრაფისტი იყო საშა. იგივე შემიძლია ვთქვა ბატონ სერგო ფარაჯანოვზე, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებულები იყვნენ ამ თვალსაზრისით. ის კინემატოგრაფიული სახეებით აზროვნება და საშა წმინდად კინემატოგრაფიული სახეებით მოაზროვნე ადამიანი იყო. აი, კინოს გამოსახველ საშუალებს, რაც ედო საფუძველშივე კინოს, ეს ხედი, რაკურსი, პლანის ხანგრძლივობა და აი ამას იყენებდა არაჩვეულებრივი ვირტუოზობით და მისთვის აი კინო იყო შავთეთრი გამოსახულება. ოციანელების კინემატოგრაფი უფრო უყვარდა ვიდრე სამოციანელების ფოტოგრაფიას და მათთან მეტი ის კონსიახლოვე. აი რომ ვთქვათ, გადაგვეხადა, ყავდა თავისი ორიენტირება, რა თქმა უნდა, ხელოვნებაში, ლიტერატურაში, ფილოსოფიაში და კინოშიც. ვინ უყვარდა, რომ ჩამოვთვალოთ, რომ ვის ლაპარაკობდა უფრო ხშირად, ეს არის პაზოლინი, დრეიერი, აი შავ თეთრი გამოსახულებას, მიძოგუძი, იაპონელი, მათი სამყარო. აი ამ ტიპის მიაჩნდა, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, კინემატოგრაფი, წმინდა კინემატოგრაფი არის შავთეთრი კინემატოგრაფი, ვიგო. და რა იყო მაინც საშა რეხვიაშვილში ელიტარული? ეს ჯერ შეადგენთ რომ ელიტარული, ეგალიტარული. ელიტარული, თუმცა ეს საბჭოთა ტერმინი ხო არის? არა, დღესაც ხშირად მესმის ბატონ საშას კინემატოგრაფში ელიტარული. ეს ისიც რა, ეტყობა რაღაც ინერციით ხდება ამის გამეორება, იმიტომ რომ რას ნიშნავს ელიტარული? ხელოვნების ნაწარმოები არის ხელოვნების ნაწარმოები, ხო? ხელოვანი სიტყვაზე არის რასაკვირველი. შესაძლებელია, კი, რა თქმა უნდა, ამას თუ დავიწყოთ, მაგრამ ხომ რა თქმა უნდა, ქმნის ხელოვანი თავის ნაწარმოებს, ისე როგორ ბატონ მერაბი ამბობდა ძალიან კარგად, ენდობოდა მაყურებელს. ანუ არ მიაჩნდა მაყურებელი თავისე დაბლა. ამიტომ ქმნიდა და თამაში ითრევდა, ხომ? იმიტომ რომ სერგოსაც და საშასაც რა ერთიანებს ეს ენიგმურობა, საიდუმლო, რომელიც ქმნის მაგიას, რომელიც არის გათვლილი მომზადებული მაყურებლისთვის. ან მაყურებლისთვის, რომელიც მზად არის ჩაერთოს ამ თამაში. ინტუიტიურად მაინც, ხო? გაიაროს ეს ლაბირინთები, ამოხსნას ეს რებუსები და გამოცანები, იპოვოს გასაღები, ან ის მაგნიტი, რომელიც აი ამ გაბნეულ რაღაც ელემენტებს რაღაც ერჯაჭვად შეკრავს და აბსოლუტურად გასაგები გახდება ის, რაც რთული გეჩვენებოდა. ხომ ამას თუ ვეძახით ელიტარულობ, ну ზოგადად ხელოვნება არის ელიტარული. მაგაგებით. საშა რეხვიაშვილთან ესეთი ერთ-ერთი ეს კულტურული სიმბოლო არის წიგნი. წიგნი არა მარტო წიგნი როგორც არტეფაქტი, წიგნი როგორც საიდუმლოს მატარებელი, რაღაც აი მასთან საუკუნის ქართულ ქრონიკაში თუ ჩამოდის პეტერბურგის მე თავის დიდი ჩემოდნით მე იღებენ ამ წიგნებს და ამ წიგნს თავგადასავალი აქვს. ამ წიგნი არის სწორედ თავგადასავალი. ფილმიდან ფილმში გადადის და სხვადასხვა ფუნქციას ასრულებს და იმ საფეხურში წიგნი უკვე კარგად უფრო გადაფარებულია და
უკვე უტილიტარული საგანი ხდება. არა მარტო ციგნი და აი ციგნი იგივე საფეხურში ხო, ეს არის ციგნი, ქაღალდები, დოკუმენტები, არქივი. ეს ხო დიდი არქივარიუსი თითქოს და რაღაცა ეგეთი არქა ერთხელ უთხარი კიდეც რო არის მეთქიგეთ და ეს არქი არქეოგრაფი ხარ მეთქაც ასწოთ და ყველა და მოთხარი არქეოგრაფია. არქეოგრაფია როგორც ის მეთქი ნაწილი არის იმის ისტორიოგრაფიის რომელიც რომ ის ქექვა ცოტა ისე ჟღერს მაგრამ ესე იმისთვის ეს იყო რაღაცა მთელი რიტუალი იყო ციხთან დამოკიდებულება რა თქმა უნდა კი იმიტომ რომ ჩვეულებრივი კოლექცია ფილმების ბიბლიოთეკა უმდიდრესი და როგორი წიგნის მოყვარული როგორი დამოკიდებულება ძნელა თუ გათხოვება წიგნს და ეს წიგნი უნდა გაგეთხოვოს უნდა გითხრა მქონდა პატივი რომ ყოველთვის მეუბნებ თქვენ გათხოვებთ რა თქმა უნდა მაგრამ ზუსტად აუცილებლად მირჩევდა რაღაცას აუცილებლად დამახვედრებდა აი სანიშნიას იმიტომ რომ ასე ვთქვათ მონიშნავდა რა რისთვის უნდა მიმექცია ყურადღება ამ თვალსაზრისით დიდი მადლობელი ვარ მის იმიტომ რომ ასეთ ნდობას იჩენდა სხვათაშორის აი ვთქვით რომ საშა იყო ინტროვერტი სერგო იყო ექსტრავერტი თუმცა სერგოს ექსტრავერტობაც ჩემთვის ისეთ ერთგვარი ნიღაბი იყო თავშესაფარი იყო თუმცა ისიც საკმაოდ გულჩათხრობილი ადამიანი იყო და კაცმა არც ის ბოლომდე რას ფიქრობდა რას განიცდი და და რა სევდას ამ კარნავალის უკან ასევდა იყო ჩვენ არ ვიცით ძალიან დიდ პატივს ცემდა საშას სერგოს ძალიან მაგრამ იმას ამბობდა რომ იცი რა ძალიან მინდა ხოლმე მასთან უფრთხილდება მაგრამ არ შემიძლია აი იმ გარემოში არისო კარნავალის კაცი საშა არისო უყვარდა უფრო განმარტოება სიმკუდროვე აი ჩაის ცერემონია რომ ჩაი უყვარდა ძალიან მას და აი ეს საშას ესეთი დავარქვათ ამას აგორაფობია ეს პროტესტის ფორმა იყო ესეთი კოლექტიური იმისადმი ასე ვთქვათ დაღლილობებისადმი თუ ეს მის ნატურა იყო ნატურა იყო მისი რა თქმა უნდა აი ასეთი ადამიანია არ უყვარდა ეს თავყრილობები რომლებიც მისთვის არაფრის მომცემია და მისი გმირებიც თითქოს რაღაცას ემალებიან ასეთი ეს როდესაც ვლაპარაკობთ რომ აი საშა ხო არის განსაკუთრებული და უნიკალური მოვლენა და განსაკუთრებული ასე ვთქვათ ადგილი უჭერავს ქართულ კინოში განსხვავებული ხედვა აქვს იმ პრობლემების რომელიც ქართულ კინოს აწუხებდა აბსოლუტურად განსხვავებულად ქთავაზობს თავის ფილმებში აბსოლუტურად განსხვავებული ქართული ხასიათი მაგრამ ისიც ქართული ხასიათი აღიზიანებდა ის რომ მათ შეიძლება თამბობენ და ეს კულტივირებული მიაჩნდა რომ ეს გოს კინოს რედაქტორატის მიერ არის კულტივირებული და ენერგიული აი ეს რაღაც გახსოვანებული იდეოტები და სულელი ოპტიმისტები და ესეთი დარდიმანდი უდარდელი ქართველები ქართველები მარტო ესეთები ქართველი ჩემთვის უფრო არის მოგძალებული და მორცხვი ადამიანი. აი ეს ხასიათი აქვს მას. თავის ფილმებში თვითონ იყო ესეთი საშა, მორცხვი მოგძალებული ადამიანი. იუმორი თვითონ საშას ჰქონდა არაჩვეულებრივი იუმორი. ერთხელ მახსოვს, ერთხელ კი არა, ბევრჯერ მოუყოლია ეს თუ როგორ იმაში ერთ-ერთი ცნობილი კინო და ისეთი კინოჩი ნომინიკიდაც არ მინდა გარდავასახელო, როგორ ელაპარაკებოდა თავის კინომსახიობ ცოლს და როგორ აწონებდა თავს თუ ცეკაში როგორ მოეწონათ მისი ფილმი და ამას ესეთი სახითხითებდა და ამას არაჩვეულებრივი და ისეთი პედაგოგი იქნებოდა. არა, ქართული აი იუმორი და ზედავებიან სხვათაშორის რომ იუმორი არის რომ ეს მაგმილებმა სიცოცხლეში არის საფეხურში მაგალითად ისეთი ირონიულობა არსებობს ირონიულობა არის ნუ სწორად აი თვითონ სასაცილო და საირონიო არაფერი არ არის მაგრამ მისი დამოკიდებულება არის კარგად რომ დაუკვირდეთ ირონიული იმის მიმართ ხო როგორც თავდება ფილმი ირონიულია ქრონიკა ბევრი ირონია, არის ბევრი რაღაცა დიდი იუმორით გაკეთებული, გზაშინისაკენ ანგრეთვე. არის იუმორი სარკაზმი, ეს სხვანაირი იუმორი, არ არის აი ეს ლირიკური თბილი რაღაცნაირი. სევდანარევი, რაც გვჩვევია ქართული კინოს შეფასების სხვანაირი იუმორი, ეს საშას იუმორი. აგა ზვარზე გადიოდა. ზვარზე გადიოდა. მაინც აი მინდა საფეხურს მიუბრუნდე, რითია გამოწვეული, რომ საფეხური უფრო
მოიწონა ესე ფართო საზოგადოება, უფრო ახლო აღმოჩნდა. შესაძლებელია, იმიტომ რომ რაღაც უფრო თანამედროვეობასთან არის დაკავშირებული ეს თემები, გაუცხოების, ასე ვთქვათ, აი ამ ჩაკეტილი წლის გარღვევის ბევრი ფილმიდან ნანახი, შეიძლება უფრო ახლო იყო, შეიძლება უფრო გასაგები ენით. თუმცა იქაც უამრავი სიმბოლო და უამრავი. თუმცა კინო ენა კიდევ უფრო გართულებული სახში და უამრავი სიმბოლო, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. და ვერ გეტყვით ახლა მაყურებლის. თუმცა თვითონ შესაძლოა ასევე აგრეთვე. მე გეტყვით ერთ რაღაცას, ახლა მომივიდა ასრა, თუმცა წავადგინეთ აკაკი წერტლის მოგზაურობა რაჭალია ჩხუმში ჩვენ კოლეგებთან. ერთად შევხვდეთრი ფილმი 1912 წელს და ვაჩვენეთ ახალგაზრდებს, თუ კი არა პიონერთა სასახლის ასე ვთქვათ, პიონერ ფილმის მოსწავლე. ძალიან მოეწონათ, მაგრამ რატომ არ გააფერათ? შავთეთ გამოსახულებას. ფართო მაყურებელი უფრო ძნელად აღიქვამს, როგორც ჩანს. აი მოყვარული, როგორ გითხრათ, აი ფაქიზი მოყვარული კინოსი არის შავთეთრი კინოს, ასე ვთქვათ, დამფასებელი. უფრო ფერადი კინო. რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით ერთი აზრმა გამიელო, ახლა შეიძლება ძალიან ზერელე გამოუჩნდე ამ თვალსაზრისით, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მაგ ფილმში არაჩვეულებრივი ქართველი მსახიობი თამაშობს თავის ერთ-ერთ ძალიან კარგ როლს, ალექსის როლს. და ჩვენ ვესაუბრეთ, ჩვენი ჟურნალისტი ესაუბრება და ანა ფრენგიშვილი ესაუბრა მერაბ ნინიძეს, რომელიც მოგვითხრობს თავის დამოკიდებულების შესახებ ალექსანდრე ლეხო შუთა. მოგძახეთ ალექსი. შესანიშნავი. ჩემთვის განსაკუთრებული ადამიანი იყო და არის და დარჩება ყოველთვის საშა. როგორც რეჟისორი, როგორც ადამიანი, როგორც უფროსი მეგობარი, ყველა ასპექტში, ასე ვთქვათ, უიშვიათესი ადამიანი იყო. მე სულ ვამბობ, რომ განსაკუთრებული და ალბათ იბადება კითხვა რაში მქონა, როდესაც განსაკუთრებულობა, მაგრამ ვისაც უნახია მისი ფილმი ერთი მაინც, ან ვინც ახლოს არის მის შემოქმედებასთან რაღაცნაირად, იქ ახსნაც არ უნდა, რას ნიშნავს ეს განსაკუთრებულობა. ეს იყო და განსაკუთრებული იყო მიდგომა, განსაკუთრებული იყო მისი ხედვა. მე ვიყავი 19 წლის, როცა დამამტკიცა ალექსის როლზე საფეხურში ფილმზე და ეს იყო ნებისწუნებლად გამოვიდა, რომ რაღაც სკოლა იყო, კიდე განვითარების ცალკე სკოლა იყო, მასთან ურთიერთობა ის რა კომენტარს გააკეთებ და იცოდა რა წიგნებს კითხულობდი, იმიტომ რომ ჩემთან სახლში მოვიდნენ მაშინ აეჩიჯავაძე, საშა კოსტუმების ასარჩევა, რომ იქნებ რაღაც შევხედოთ, როგორ ცხოვრობს ეს ადამიანი და რაღაცნაირად, და იცოდა შეამოწმა რა წიგნებს კითხულობ. ნიცშეს ერთი ტომი, რომელიც შემა მეგობარმა მათხოვა და ის მაშინ არ იყო ოფიციალურად ნიცშე არ იბეჭდებოდა საბჭოთა კავშირში, ამიტომ იყო ეს პირატული გამოცემა იყო ამის. და ჩვენი ნიცშეანაც ყოფილიყო ჩვენი ალექსი ხუცების თქვა, რომ შემსხვა კიდე დიდი სერიოზულობით უდგებოდა ყველაფერს, მაგრამ ასევე ჰქონდა ამ სერიოზულობაში კიდე შიგნით რაღაც იუმორისში, რომელიც უგადებდა მის სერიოზულობასაც კი, ასე რომ რაღაც განსაკუთრებული რო იყო ეს კაცი, მივხვდი თავიდან პირველივე შეხვედრა. გამარჯობა. ერთ ინსტიტუტიდან მთხოვეს ამ ჩოჩორის დროებით შენახვა. თქვენმა დიასახლისმა დაგვწო ნება. რამოდენიმე დღით აქ დავდოვო, ხელს ხომ არ შეგიშლით? არა, თან. ნებისწუნებლად მისგან იღებ ყველაფერს, რაღაც აკეთებ. ფაშა გვსაკეთებდა ყოველთვის, გადასაღებ მოედანზე თვითონ აწყობდა ინტერიერს. იმიტომ რომ შუქი საფეხურში განსაკუთრებულია ეს ფილმი, რომელშიც მე ვთამაშობ. იმიტომ რომ არ მოინდომა ხელოვნურზე გადაღება, ამიტომ ახადა მთლიანად ჭერი შენობას იმ ბინას, სადაც ვიღებდი და დღის შუქი ფილმი კოდაცული რომ ზეა შემოსული და დღის შუქზე ფაქტიურად გადაღებული მთელი ფილმი ინტერიერში. ესეც ეს მისი რაღაც დამახასიათებელი განსაკუთრებული შემოქმედებითი მიდგომა იყო. სადა ხარ დაკარგული? რა ვიცი, ქართულ რეალობაში იყო
ყველაზე არაქართველი და საინტერესო ხელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ თითქოს ერთმანეთს გავდა ყველა რაღაცით და მისი მარტოობაც იყო წამოფხი ბლავი, მისი აი რაღაც კუნძულივით არსებობდა საშა სუბხუმრობის, თუ ნავით უნდა მიცრო საშას ამ ფეხით ვერა. კარგია? აქ სადვენა დაიძინა. მაგიდაზე? იქ კიდევ ერთი ოთახია. მე მგონი რომ ყველა ვინც გამოვედით მისი ასე ვთქვათ შემოქმედებითი ლაბორატორიიდან, ვისაც მოგვიწია მასთან მუშაობა, ყველა ვატარებს საშას რაღაც ფორმით ჩვენში. მე ყოველ შემთხვევაში ვატარებ საშას ნამდვილად. მიდიხართ? სად? თაში. იქ ვითხოვ. ყველას ვინც ამ გადაცემას არის გინახავთ საშას ფილმები, გირჩევთ რომ მისი პირველი ფილმები ნახოთ, ისეთი როგორც არის ნუცა, მე-19 საუკუნის ქართული ქრონიკა, ზაშინისაკენ, საფეხური უკვე სადაც მეც კი შეუერთდი ასე ვთქვათ ამ ყველაფერს და თქვენ თვითონ მიხვდებით რა დიდი განზომილების და რა გაქანების რეჟისორი დაკარგა ქართულმა კინემატოგრაფმა. დღესკოდია პირველი არხის ეთერში. საუბრობთ ისევ და ისევ ბატონ ალექსანდრე საშას ვეძახდით ყველა და ეს ქართულთვის ალბათ ესე ვინც გვიყვარს ყოველთვის მოფერებით სახელებით მიმართავთ და ასე გამოვხატავთ პატივისცემას რეხვიაშვილზე. ჩვენი სტუმარი გახლავთ მარინა კერესელიძე, კინოცოდნე. ბატონ მარინა, აი მისი განზომილება ოახსენა ბატონმა მე. მაგრამ გამახსენდა რომ ხშირად იძახია რომ მის ფილმებში რაღაცა გარკვეული პირობითი დრო და პირობითი ადგილია. მთელი მისი ფილმები ვითარდება რაღაც პირობით რეალობაში და თითქოს და ეს უკარგავს მას აქტუალურობას. მე ხცხადია ჩემი მოსაზრება არ არის ზოგადად ვფიქრობ ეს რამდენად მართებულია მის კინემატოგრაფიასთან. სრულიად მართებულო, იმიტომ რომ დღეს მისი ფილმები შეიძლება ითქვას წინასწარმეტყველურის და აბსოლუტურად აქტუალურია, იმიტომ რომ ეს არის მარადიულ პრობლემებზე. იმ მარადიულ საკითხებზე, რომელიც კაცობრიობას ყოველთვის აინტერესებს და ადამიანთან მიმართებაში, მისი ფილმების ცენტრი არის ადამიანი, მისი ფილმების გარემო ეს არის ძალადობრივი, აი თემა ძირითადად ეს არის ძალადობის არსებობა, ხო? და აი ამ ძალადობრივ გარემოში როგორ იქცევა ადამიანი? ყველა ამ ფილმში გარკვეულ წინააღმდეგობას წევენ მისი ასე ვთქვათ გმირები ამ ძალათობასთან მიმართობაში. ყველა თავისებურად იქცევა, თავისებურად წყვეტს ამ პრობლემას, ზოგჯერ სათქმელი განგებტოვებს ასე ვთქვათ დაუსრულებლად და არ სვავს წერტილს საშა, მაგრამ ეს არის მარადიული პრობლემები, ხომ? ბოროტება იყო და არის და იქნება, იქნება სანამ იქნება სიკეთის ნაკლებობა, ხომ? აი ამ სიკეთის ნაკლებობაზე მისი ფილმები და პრობლემაც ეს არის. ამიტომ ყავლი არასოდეს არ გაუ. აი დღეს რომ ნახო ახალგაზრდა, ვისაც არ უნახავს ეს ფილმები, ნახო აბსოლუტურად თანამედროვე ფილმები. აბსოლუტურად და აი ამ ფილმთან მიმართებაში ჩვენ ვილაპარაკეთ საფეხური, რატომ არის პოპულარული. ახლა მას დაუბრუნდები ორი სიტყვა და ახლა რო არა, კინოსთან მიმართებაში რატომაც არა პოპულარული და უფრო მიიღო მაყურებელი. მე კინო მე აი მსახიობია, ხო, უფრო ფართო მაყურებელი. მერაბ ნინიძე და ლევან აბაშიძე თამაშობდნენ ამ ფილმებში და ერთ-ერთი მიზეზი აი ესეთი იყო, რომ აი ფილმები ძალიან აი ინტერესებს. უფრო ახალგაზრდა მაყურებელს ლაპარაკობს მისი თაობის მაყურებლებს. კარგი, თქვენ ახსენეთ წინასწარმეტყველური სიტყვა და აი არ შემიძლია ჩემი პოზიცია ვთქვა, მე მახსოვს რომ ნახე ფილმი მიახლოება 80-იანი წლების ბოლოს არის გადაღებული. 29 წელს არის გადაღებული. და პირდაპირი გაგები თითქმის აღწერილია ეს საბჭოთა რეალობის ნგრევა და ეგ არის სცენა, სადაც მოსწავლეები დგებიან და კლასიდან გადიან, როგორც ჯარი ისე მიაბიჯებენ საომარ სივრცეში. ანუ ხვდები, რომ რაღაცა ომიც კი წინასწარმეტყველა რაღაცა თვალსაზრისით. არის ფოტოშორის იყო პრესაში ესეთი წერილები სამოქალაქო
მის ასე თქვა და როგორც სალვადორ დალის დილოზე წინათქორწინება ასე თქვა. იმაქ ფილმში არის კადრი, სადაც თვითონ უჭირავს დროშა, დამოუკიდებელი ქვეყნის დროშასავით და ეს არის თეთრი წითელი ჯვრით. თუმცა შავ-თეთრი ფილმია, მე ვივარაუდე, რომ ეს წითელი ჯვარიც კი დღევანდელი ჩვენი ქართული დროშა რაღაცნაირად იწინასწარა. ეს რაღაც ინტუიცია შემოქმედებითი. რა თქმა უნდა, შემოქმედის ინტუიცია. Мне тут ძალიან იყო დაჯილდოებული. ძალიან. უაღრესად ქართველი და ძალიან ევროპელი რეჟისორი იყო საშა რეხუეშვილი და უნდა გითხრათ, რომ 80-იანი წლების ბოლოს აი საბჭოთა ფილმები გავიდა უფრო თავისუფლად საერთაშორისო ფესტივალებზე, სხვადასხვა ჩვენებებზე. აშღარდა საშას სახელი განსაკუთრებულად რა წერდნენ მაშინ ძალიან ასე ვთქვათ ისე ვიტყვე პოპულარული კი არა ნუ ეს იგი საბჭოთა კინოს ყველა საუკეთესო წარმომადგენელი გენიალური ტარკოვსკი გენიალური ბარაჯანოვი და წერდნენ რომ აი ჩვენ კიდევ ერთ სახელს უნდა შევეჩვიოთ აი უნიკალური რეჟისორი ეს არის საშა რეხუეშვილი არა იოსელიანი არა შენგელაი არა სხვა ქართველი ვთქვათ Саша Рехвияшвили, потому что ასეთი რეჟისორი და ასეთი ფილმები აბსოლუტურად არც ერთ არქივს არ გააჩნია. აი ესეთი განძისფლობელები ვართ დღეს აი ეს დაგვიტოვა Саша. შევინარჩუნეთ ეს პატივი ჩვენ შევირგეთ Саша Рехвияшвилის არსებობა, დავაფასეთ საკმარისად და რაც თუ იმდე ზედმეტად უკომპრომისო ადამიანი იყო და უკომპრომისო ადამიანი იყო, რა თქმა უნდა, ის შემდგომა სისტემა ვერ მეიყო. იმ სისტემასთან ხომ რაღაცნაირ სულ წინააღმდეგობაში იყო საშა ყოველთვის იმ სისტემასთან და მისი ფირმებით აი ამ წინააღმდეგობას. თუმცა ღია იმაში ეს არის ხო მე თვითონაც ყოველთვის ამბობდა ჩემი აი ამბობდა რომ ჩემ ხო რა თქმა უნდა წინააღმდეგობა ფილმებით მაგრამ ბრძოლა არა არასდროს მისთვის მიუღებელი იყო ბრძოლა იარაღი ბრძოლა ქადაგებით და ასე შემდეგ და როგორ აღებინებდა ასე ვთქვათ გოსკინოს თავის ფილმებს. მეკონდა სცენარი, სადაც აღწერილი იყო ეს ამბავი. ჩვეულებრივი, ხო? ამბავი. და მე იყო გაუთავებელი ფილმის დასრულების შემდეგ, გაუთავებელი დავა რედაქტორად და რომ ეს ის ფილმი არ არის, რომელიც გოსკინომ დაამტკიცა, სულ სხვა ფილმი. ხომ ტყუილი ამაში არაფერი არისო, ის იღებდა ტრადიციულ ფორმას, როდესაც მე ანგრევდა ქმნიდა ახალ ფორმას. აი ეს ახალი ფორმა წარმოაჩენდა აი იმ ფარულ მხარეებს, რომელსაც შეესაბამება ძველი ფორმა და ეს იყო მისი მხატვრული სისტემის პრინციპი. ასე რომ როგორ გითხრათ? მიუხედავად ამისა, მან თითქმის 25 წელი დაკარგა როგორც საავტორო კინოს რეჟისორმა. მე განიცდიდა ამას. ძალიან განიცდიდა. განიცდიდა და. აი საშა იყო ძალიან ორგანიზებული, ძალიან გონიერი ადამიანი. ფაქტურად 99 წლის შემდეგ, აი სადღაც 90-იანი წლების დასაწყისში ხო რო დავითვალოთ 50 ოდნავ გადაცილებული ახალგაზრდა ადამიანი ენერგიით სავსე. და სხვაში აი ეხლაც 93 წლის ასახში ყარჩეულებრივ ფორმაში და შემოქმედებითი ენერგიით სავსე, გეგმებით სავსე და ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება უნდა და მაგრამ თვითონ მაშინ აი 90-იანი წლების დასაწყისში თავისთვის გადაწყვიტა რაღაც შეიქმნა ესეთი სიტუაცია. ფული შოვნა ძალიან ძნელია. აღარ არსებობს ეს ცენტრალური და ცენტრალიზებული დაფინანსების სისტემა და მხატვრულ ფილმს ისეც როგორც მას უნდოდა, იმიტომ მიაჩნდა რომ არც ერთი ფილმი აი ამ იმ 4 ფილმიდან რომელსაც ქონდა გადაღებული, არიყო ბოლომდე მიყვანილი. მიაჩნდა რომ იყო მისი ჩანაფიქრის ესკიზები და უნდოდა ისეთი ფილმის გაკეთება, რომელსაც გააკეთებდა ისე როგორც მიაჩნდა საჭიროდ ყოველგვარი ცენზურის და ასე თვითცენზურის გარეშე ჩაშვებულიც კი იყო ფილმით თუ როგორც მახსოვს გამჭვირვალე მთა ერქვა ამ იმას. წარმოებაში იყო ჩაშვებული, მაგრამ რა თქმა უნდა გადაღება არ დაუწყია და არ თქმა უნდა ეს პროექტიც არ შედგა. და თავისთვის გადაწყვიტა, რახან ეს არ შეიძლება, არსებობს დოკუმენტური კინო, მისი ერთ-ერთი სახეობა მონტაჟური კინო, უამრავი მასალა არსებობს და აი ამის გამოყენება შეიძლება და კულტურისათვის ძალიან დიდი ასე ვთქვათ
ღვაწლის გაწევა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დარჩება მადიანად. და ასეც დაიწყო, დაიწყო მონტაჟური ფილმების გაკეთება, გოსვირმა ფონჩი გააკეთა რამდენიმე ფილმი ებრაულ თემაზე. შემდეგ აქ გადაიღო ფილმი Рамас Чхикვაძე ეს მე მანამდე გადაიღო რაჭის აი სოფელზე. ხო, ჯიორაზე დახებს. ხო, უკანასკნელი. უკანასკნელი. ოდეთ კბეოთ უნდა გითხრა. არაჩვეულებრივი ფილმია საშა ხო იყო, როგორ გითხრათ, ხო, აი ესეთი ინოვატორი, ავანგარდისტი იყო თავის ხელოვნებაში, ხო, არჩვეულებრივ კონსერვატორი თვითონ ამბობს, რომ ის მე ვარ კონსერვატორი, ტრადიციების, აი საუკეთესო ტრადიციების მიმდევარი ცხოვრებაში და ხელოვნებაში და მეჩნდა რომ კონსერვატორი საზოგადოებები ჰარმონიულად ვითარდებიან ვიდრე ის საზოგადოების რაღაც ახალი მოდის და რაღაცა ინგრევა მაგრამ არ იციან რისთვის ინგრევა იმიტომ რომ ცუც ფორმას ანგრევ იცი რისთვისაც თუმცა თვითონ ანგრევდა ფორმას ხო თვითონ ანგრევა ხო აი ამის მდგომარეობა სტილისტიკასაც არღვევდა ყოველ იცოდა რისთვის ანგრევდა მაგრამ მისთვის მიუღებელი იყო რაღაც რაღაც ცხოვრებაში ინგრევა რისთვის ინგრევა და რისი მომასწავლებელი იქნა მხოლოდ შეიძლება ის ფირმა რომელიც გადაიყო მხატვრული ფილმი, სწორედ იმაზე ეკარ ცეცხლის სისხლის აღების ადაც და შურისძიებაზე. და ეს ამბავია, რომ აი არსებობდა ესეთი ადაც წესი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში რაღაცა წესრიგს ამყარებდა და ნუ ყოლობები არ ხდებოდა, მაგრამ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც განუდგება ამ წესს, რაც იწვევს თემის რღვევას და აი კითხვა უნდა დაბადებულიყო ესეთი კარგია თუ არა ისთვის ინგრევა რაღაცა ტრადიციული წეს ჩვეულებები როგორ იქნებოდა ეს ფილმი ხო ჩვენ ვეღარ ვიტყვით ხო რა თქმა უნდა და აი ამ ფილმშიც უკანასკნელში ტკბება იმით რაც წარმავალი და სხვაში დოკუმენტურ კინოსაც მიაჩნდა იმიტომ უნდა გადაეღო მას ეს ფილმები რომ აი რაც ასაკი მე მომატობა უგძნობ რომ ბევრი რაღაცა უკვალოდ იკარგება ადამიანები მიდიან და ეს შეიძლება შეინარჩუნო არ უნდა დაიკარგოს და ამის გაკეთება შეუძლია კინოს კინო ხომ ეს არის ხომ არქივირება პირველი რეცენზია როცა ცლიომიერება გამოიგონეს კინემატოგრაფის სწორედ ასეთი იყო რომ ბატონებმა არ მარტო დიდი გამოგონება დაგვიტყვეს არამედ იმის შესაძლებლობაც რომ ნახოთ ის ადამიანები რომლებიც ჩვენთან ერთად არის აი ამის გაკეთება უნდა ძალიან ამ ამიტომ გადაიღო ფილმი ჯიპსან ხონდაძეზე თენგიზ მირძაშვილზე რომ სამწყობჯი დამთავრებული ბოლომდე არ არის რაღაც არის გასახმოვანებელი დასამონტაჟებელი მაგრამ უფოლობის გამო ეს ვერ დაასრულა. აი უნდა და ესეთი ფილმების გადაღება, რომელიც იღებდა ფილმს რაჭაში ებრაულ თემზე, ხო? საუკუნეები ცხოვრობდა რაჭაში ამ არჩეულებრივ. და ჩვენი ერთ დღეს აიყარდნენ და წავიდნენ უდაბნოშნის გასაკვირია. უნდა და ესეთივე ფილმის გაკეთება დუხაბორებზე, აგრეთვე გერმანულ ფილმზე, რომელიც რაღაცა დატოვეს საქართველოში, რაღაცა შეძინეს კულტურას ყოფას. აი ამის კვლევა უნდა და ესეც რა თქმა უნდა, ამასაც ამატიანო მნიშვნელობა ჰქონდა. აი ჩვენ არც ამის გაკეთება დასცალდა. უნდა და გააკეთებინა ფილმი აი აბასთუმაში ნიკოლოზ მეორეს მეფის ძმა ხომ ტუბერკულოზით იყო ავად აქ აშენდა სახლი და ეკლესიაც ეკლესია რომ ნესტერულმა მოხატა მე არ მინახავს თქო ამბობენ უკეთესია ვიდრე ვთქვათ კიევში მოხატული მისი ეკლესია და ნესტეროვის გამომავალი შტამომავალი როგორც ამბობენ ნესტეროვის შვილიშვილი ხო ის მონასტერი იყო და ეს ერთ-ერთი მონასონი ეს აი ეს ისტორია საკუთრებულად უყარდა ხატრობი და მხატვრობა რაღაც განსაკუთრებულად მოხატავდა თვითონაც ხატავდა თვითონაც ხატავდა ძალიან რომელიღაცა ინტერვიუში წავიკითხე რომ როცა საბჭოთა კავშირი ინგრევდა იმედით ვიყავ ისევსე რომ გადავიღებდი ისეთ ფილმებს რომლებზეც აი სწორედ ამას მომიწევდა დამალვა რაღაც მოტყუება რაღაც შინაარში და ისეც გადავიღებდი როგორც მე მინდა და სამი სცენარის იდეა მქონდაო და არც ერთი აქედან ვერ განახორციელა ძალიან სამწუხაროდ და დიდი მადლობა დღეს ჩვენ
თან ზანდებოდეთ ამ დიდ რეჟისორზე სასაუბროთ რომ მონახეთ რო და ქვეწვიეთ სტუმრად ძალიან მიხარია რომ ამ ორ ადამიანს უძღვენ დღევანდელი გადაცემა მე მთლა ტელენეკროლოგი არ გამოგვივიდა ნეკროლოგიით როგორ გითხრათ ეს იმდენად როგორ დღესასწაულია ერთიც და მეორეც ეს არის როგორ მარადისობაში დარჩნენ და დაგუტოეს უზარმაზარი განძი რომელსაც უნდა მოუვალო სახსო შემთხვევაში განსაკუთრებით ეს ფილმები ძალიან სხვათა შორის და დიდი იმედი ქონდა რომ აი თანამედროვე ტექნოლოგიებით ციფრზე რო გადაიტანდნენ ამ ფილმებს თვითონ დაადგებოდა და გამოსახულებას თვითონ მოუვლიდა მაგრამ ნუ ეს აი ეს ხო გასაკეთებელი ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი იმისათვის რომ ღირსეულად დარჩეს საშა დიდი მადლობა ქალბატონო მარინა ჩვენ მაყურებელს კი უნდა დავემშვიდობოთ სამწუხაროდ გამოილია ჩვენი დღევანდელი დღის კოდის დრო გემშვიდობებით და ყოველ დღე 5:00-ზე დღის კოდი ეთერში და აუცილებლად გვიყურეთ გუჩობა ცისო თქვენთან ვარ ნახვამდის